კონსერვატორი ბორის ჯონსონი ლონდონის მერი უკვე მეორედ გახდა. ჯონსონმა არჩევნებში პრემიერ-მინისტრის დევიდ კამერონის პარტიის წევრი კევინ ლივნგსთონი დაამარცხა. არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე ჯონსონი ბიბისის სტუდიას ჩაერთო. გადასახადებთან დაკავშირებით ჟურნალისტის დასმულმა შეკითხვამ ლონდონის მერი წონასწორობიდან გამოიყვანა და პირდაპირ ეთერში შეიძინა. What's this about an outburst on the campaign trail today? Well, Boris Johnson was asked today about a story I... Well, you've got to get this on the air. Come on. This is the most important thing. Stuff Donovan, he's...